ჩვენ ახლა ვიმყოფებით სათაფლიას დაცულ ტერიტორიაზე. ეს ადგილი პირველ რიგში ცნობილია იმით, რომ აქ არის დინოზავრების ნაკვალევი, თუმცა აქ ასევე არაერთი სხვა საინტერესო ობიექტია. ჩვენ დავათვალიერებთ ახლა ამ ტერიტორიას და დაგვეხმარება ბატონი ლაშა, რომელიც არის დაცული ტერიტორიების თანამშრომელი. შეგვიძლია ხომ შევიდეთ? გადახურვა გაკეთდა 2011 წელს. იქამდე ნაკვალევი ღიაცის ქვეშ იმყოფებოდა, რამაც განაპირობა სამწუხაროდ საკმაოდ დიდი ნაწილისა აღმოჩენილი ნაკვალევისა მექანიკური დაზიანება. რითია უნიკალური სათაფლიაზე აღმოჩენილი დინოზავრის ნაკვალევი? სათაფლია გახლავთ ერთადერთი ადგილი მთელ მსოფლიოში, სადაც წარმოდგენილი არის როგორც ბალახისმჭამელი დინოზავრის ნაკვალევი, ასევე მტაცებელი დინოზავრის ნაკვალევი. თან ამათ შორის განსხვავება გახლავთ 50 მილიონი წელი. ეს სოფლიოს მასშტაბით არსად მხოლოდ სათაფლიაზეა დაფიქსირებული. კონკრეტულად ეს გახლავთ ბალახისმჭამელი დინოზავრის ნაკვალევი, რომელიც მიახლოებით 70 მილიონი წელს ითვლის, ესე ვარაუდობენ. გეოლოგიურად განისაზღვრება ეს ასაკი ამ შრისა. აცებელი დინოზავრის ნაკვალევი, რომელიც 120 მილიონი წელს ითვლის, არის აი ამ ქვედა შრეზე განლაგებული. აი ეს თვითონ შრეობრივი განლაგება ნახეთ. ქვედა შრე და ზედა შრე, ამათ შორის 50 მილიონი წელი არის განსხვავება. სახეობები აქ სახეობრივი განსხვავება ცოტა რთული დასადგენია. უბრალოდ აქ არის ზომაში და გადაადგილების თვითონ დამჩნეული ნაკვალევის გადაადგილების კონფიგურაციაში არის განსხვავებები. ეს ზოგ ადგილებში არის ხაზზე, ზოგ ადგილებში ეს არის უფრო გვერდითი ფორმებით, არის ასევე ზომებში და არის ფიგურებში, აი მოყვანილობაში. 1933 წელს ამ მიმართულებით, როცა ღვიმე უკვე აღმოჩენილი იყო და აპირებდნენ გზის შემოყვანას, აღმოუჩენიათ, როცა ეს მიწის ფენებისგან გაუთავისუფლებიათ ეს ქანები და იმ პერიოდისთვის მოხდა ამ დინოზავრის ნაკვალევის აღმოჩენა. აი ეს ტირანოზავრუსი. ტირანი ხვლიკია. შესწავლილი დინოზავრებს შორის ყველაზე აგრესიული საშიში ხვლიკია. კოლხური ბზა რელიქტური სახეობა, რომელიც წარმოდგენილი არის სათაფლიაზე. ახლა მოვედით ჩვენ ფუტკრის თასთან. მოვრძანდით, აბა ფუტკრები გაჩვენოთ. სახელწოდება სათაფლიაზე. რა თქმა უნდა, სათაფლიაზე სახელწოდება აქედან არის. საუკუნეების მანძილზე აქ ბინადრობდა და დღესაც ბინადრობს. როგორი ფუტკარი, დიდი რაოდენობით. 310 მეტრია სულ ჩვენი მის სიგრძე. დიდი არ არის. დარბაზები, გამჭვირვალე დარბაზი, გაქვავებული ბაღი და ფრესკული დარბაზი. მე 1925 წელს იქნა აღმოჩენილი. 1929 წლიდან უკვე აქ ვიზიტორებისთვის იწყება ინფრასტრუქტურის მოწყობა და პირველი ვიზიტორები ზუსტად 1929 წლიდან მიიღეს ამ ღუმეში. ბასულ წელთან შედარებით ტურისტების რაოდენობა, მოსვლების, ამთვალიერულების რაოდენობა ვიზიტორებისა ჩვენთან 25%-ით არის გაზრდილი და რა შეეხება წლევანდელ წელს იანვრიდან დაწყებული ამთვალიერებელთა რაოდენობა თითქმის 50000-ს მიაღწია.